საღამოში დობისა, ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ხუთშაბათია და ხუთსაათზე ტრადიციული სამეფრ პირდაპირ ეთერში თქვენ უმზერთ გადაცემას კულტურული ასპექტი. მე გახლავართ სანდრო ნონეშვილი, გადაცემის ავტორი და წამყვანი. ჩვენი დღევანდელი თემა ეძღვნება ქართულ სამუზეუმო სივრცეს. ბუნებრივია, თემა ძალიან დიდია, ამიტომ მთლიანად ვერ მოვიცავთ, მაგრამ შევეცდებით რაღაც გარკვეული ნაწილი ჩვენი ქართული მუზეუმებისა განვიხილოთ, გესაუბროთ, გაგაცნოთ ახალი თუ ძველი ინფორმაცია და აი ამ თემით შემოვიფარგლოთ დღეს. ამასთანავე მე მინდა ღრმა მწუხარება გამოვხატო დიდი ქართველი რეჟისორის, საზოგადო მოღვაწის, ბატონი რეზო ჩხეიძის გარდაცვალების გამო და სამძიმარი გამოუცხადო როგორც მის ოჯახს, არა ასევე სოფლიო კინემატოგრაფს და ზოგადად ქართულ საზოგადოებას. დღეს ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ ჩემი კოლეგა, მეგობარი, დოქტორი, პროფესორი, ბატონი თემურ ბიბილური და გვექნება საუბარი ქართულ მუზეუმებზე. ბუნებრივია, ახლა მე და თემური ერთად წლების მანძილზე აკადემიკოს ანდრე აფაქიძის ხელმძღვანელობით ვუშაობდით მცხეთის მუდმივ არქეოლოგიურ ექსპედიციაში, ასე რომ ალბათ პირველი ბლოკი გადაცემისა მიეძღვნება მცხეთას. ხო, ბუნებრივია, რომ მიეძღვნება მცხეთის მუზეუმს, რომელსაც საკმაოდ ძნელი ბედი აქვს. ყოველ შემთხვევაში უკანასკნელი 30, შეიძლება 40 წლის განმავლობაში მე და ბატონი თემურის თვალთახედვის ქვეშ იყო და ჩვენ თვალწინ ვითარდებოდა მუზეუმის ბედი. და დღეს აი ამ თემით დავიწყებთ საუბარს. რამოდენიმე წლის მანძილზე თემურ ბიბილური იყო ასევე მცხეთის მუზეუმის დირექტორი და მის 9 წელი. ხო, 9 წლის განმავლობაში არ არის პატარა ცირე ვადა. ასევე ჩვენ გვახსოვს არაერთი შესანიშნავი მცხეთის მუზეუმის დირექტორები. ბატონი თემურის წინამორბედი იყო ჩვენი მეგობარი ასევე, რომელიც მინდა დიდი გულისტკივილით მოიხსენიო, ჩვენი მეგობარი, კოლეგა გოგიშიოლაშვილი, რომელიც სამწუხაროდ ახალგაზრდა გარდაიცვალა. სრულად მოულოდნელად. სრულად მოულოდნელა და ძალიან გული დაგვწყვიტა, იმიტომ რომ რაღაც არაჩვეულებრივი პიროვნება იყო თავისთავად. და აი ბატონ თემურ, ჩვენ გვახსოვს ის პერიოდი, როდესაც განსაკუთრებით 90-იანი წლები, შემდეგ 90-იანი წლების ბოლო, როდესაც ჩვენ ჩვენი ხელით ბატონ თემური თავისი ალმასით ცნობილი და რაღაცა სახლიდან მოტანილი შუშებით, რაღაცა ჭრიდით, რაღაცა და ექსპოზიცია. მეზობლების დამტრეული მინები. ხო, მეზობლების დამტრეული მინებით რაღაცას. კი ბატონო, იყო ეგეთი. მაგრამ თავად მუზეუმი არის უნიკალური, თუნდაც ჩვენ ახლა არ ჩაგვითვალოთ ისეთ თავის ქებაში და აქ დიდი ნაწილი სამუზეუმო ექსპონატებისა უშუალოდ ჩვენს მიერ არქეოლოგიური კვლევა-ძიების შედეგად მოპოვებული არტეფაქტებით არის წარმოდგენილი, ასევე ჩვენი წინაპრების თუ ჩვენ შემდეგ მომავალი ახალი თაობებისა. და აი ბატონ თემურ, მოკლედ ცხეთის მუზეუმი დღეს საერთოდ შენობა აღარ აქვს ცხეთის მუზეუმს, ასევე ჩვენი კოლეგა და მეგობარი ბატონი ნუკრი ბაისურაშვილი ხელმძღვანელობს ახლა ამჟამად, ისიც არქეოლოგი გახლავთ მუზეუმო შენობას, ეს უშენობო მუზეუმს. ხო, და დროებით თავშეფარებულები არიან რაღაც დროებით მუზეუმში. ხო, თქოდ ბატონ თემურ. კი ბატონო. ნახე, ცხეთის მუზეუმზე საუბარი შეიძლება, ეს მუზეუმ ნაკრძალზე საუბარი შეიძლება გავუთავებლად მართლაც, ეს უზარმაზარი თემაა. ეს არ არის ერთი კერძო ინსტიტუცია, რაღაცა ლოკალური. ეს გაცილებით მეტია ვიდრე მუზეუმი, გაცილებით მეტია ვიდრე მუზეუმ ნაკრძალი, იმიტომ რომ ყველაფერს ავედავანებოთ. მდებარეობს მცხეთაში, დიდ მცხეთაში, ისტორიულ დიდ მცხეთაში. და გარდა ამისა, მის სამოქმედო და იურიდიულ არეალში არიან ისეთი ძეგლები, როგორც არის თქვა არმაზისხე ბაგინეთი, არმაზისხევი, პიტიახშთა ნასახლარი და სამაროვანი,
თქვათ, იგივე ღართისკარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უამრავი სხვა კიდევ. სამთავროს მრავალფუნქციური სამაროვანი და ნამოსახლარი. მცხეთის მუზეუმს სამწუხაროდ აიხლა უდგა ძალიან ძიმე დღეები თქვენ მისაღებად ბატონო სანდრო. ყველაზე უცნაური რაც შეიძლება მუზეუმს შეემთხვეს ჩვენს რეალობაში, თანამედროვე რეალობაში, მსოფლიოში, ეს არის რომ მუზეუმი დატოვა შენობის გარეშე. ეს მოხდა 2011 წლის მიწურულს 12 წლის დასაწყისში. დაირღვა კანონი აბსოლუტურად ესეთ იმპერატიული წესით. სადაც კანონში ნათქვამია რომ კატეგორიულად აკრძალულია მუზეუმის გამოყვანა შენობიდან თუ თანაბარ ზომიერ ამოკეთეს შენობას არ მისცემ მუზეუმს. ანუ იმპერატიულად კანონი ამას გვეუბნება. Ну, გაიყიდა მუზეუმის შენობა, მუზეუმი გადაიტანეს დროებით ბუნების სახლში, მცხეთის ბუნების სახლში. ეს უნიკალური ექსპონატები, რაც თქვენ ახსენეთ, და თუ იქნება საშუალება რომ ნახოთ ეკრანზე, კარგი იქნებოდა. ეს ნიუტები ყუთებში არ მეშინია ამ სიტყვის დაასაწყობეს, მართალია კარგად, მაგრამ დაასაწყობეს და უკვე მეოთხე მეხუთე წელია ინახება ამ ბუნების სახლის სასარდაფო ნაწილში, რომელიც ასევე ძალიან უხეში დარღვევაა სამუზეუმო კანონმდებლობის, იმიტომ რომ კატეგორიულად აკრძალულია სასარდაფოში ფონდსაცავის ამ მსგავსი რაიმე ქვედანაყოფის. იქნებ განმარტოთ ბატონ თემურ, ესე იგი ეს ტელემაყურებელს ალბათ. აი უკაცრავად, ეხლა ის ის კადრები მაგათიეთ. აი ეს იყო მუზეუმი 2001 წელს, აი მაგაც ახსენებელი 90-იან წლების შემდეგ. აი ესე დღეში იყო მუზეუმი. მე რომ დავინიშნე, მივედი ცოტათ გეფიცები და ცოტათ გავხდი, იმიტომ რომ მე თქვა როგორ უნდა ვიყო, რა უნდა გავაკეთო. ბიუჯეტი ჰქონდა, წლიური ბიუჯეტი იყო 16100 ლარი. ამას შედგება სახელმწიფო ფონდის ყველაფერი. და აი ესეთ მდგომარეობა იყო მუზეუმში. ხო წარმოიდგინეთ. მაგრამ აქ მოხდა საოცრება, მე ნახოთ. აი სწორედ ეს დამტრეული მინების ისტორია, ეპოპეა. მოიფიქრეთ ეს მუზეუმელებმა და მე, აი ნახეთ რა დღეს იატაკი ისე ყვაწეული, მაგიდები იყო აკირავებული. და დაიწყეთ ჩვენი ხელით გაკეთება ვიტრინების, თომას ვიტრინების შეიძლება დაერქვა სტენდების და პარალელურად დაიწყეთ ძალიან ესეთი აქტიური სარეკლამო კამპანია. ფაშორი ჩვენი მეგობარი ბატონი ზაზაბაში და დაგვეხმარა მასში, მაშინ და დაიწყეთ სკოლების მოყვანა მუზეუმებში და მივიღეთ შედეგი. ანუ სკოლები მოდიოდნენ, გვეხმარებოდნენ, სიმბოლური ფასი იყო მასში ბილეთის 10 თეთრი. ამა თეთრი თქვიდობდით ახალ ჯვალოს, ახალ მინას და აი ესე ვაკეთებდით და თვითონ ბავშვებს მონაწილეობას იღებდნენ. ეხო კიდე დიდი ქალები და კაცები იქნებიან, წლები გავიდა. 14 წელზე მეტი გავიდა უკვე. აი ესეთი მიყო ჩვენი ცხოვრების პირველი თვეები. ხო, ბატონო თემური, ეხლა მე ეს ყველაფერი ძალიან კარგად მახსოვს, მე პირადად მომსწრევა რა ყველაფრის. და აი შემდეგი ეტაპი. შემდეგი ეტაპი, როდესაც უკვე პირდაპირ გადავალ იმ საზეიმო გახსნაზე, რომელიც პირველი ექსპოზიცია, რომელიც გაიხსნა. და მე მინდა შევახსენო ტელემაყურებელს, ალბათ ცოტა ასაკოვარი ხალხიც გვიცხერს, რომ ცხეთის მუზეუმ ნაკრძალის თუ ცხეთის მუზეუმი განლაგებული იყო ძველი საბჭოთა პერიოდისში 58 წელს აგებულ რაიკომის შენობაში. ხო, ძველი პარტიის რაიკომის ცხეთის რაიკომის შენობაში. საჭიროა ძალიან ლამაზი თაღებიანი შენობა იყო. ეხლა ფლათ მოსახერხებელი არ იყო, თქვა. ხო, მაგრამ ავარიული უშუალოდ მუზეუმისთვის. მაგრამ ასე თუ ისე ბოლოს აი თემური ბიბილურის მეცადინეობის და კოლექტივის და ცხეთის არქეოლოგიური ექსპედიციის და თელი ესეთ კონგლომერატის შრომით, გარჯით, თემური ბიბილურის მეთაურობით მუზეუმი დაემსგავსა მუზეუმს. და საკმაოდ ისეთი, ხო, ცხეთა მაინც ტურისტული მექაა. დამთვალიერებელი არაზრუს არ აკლდა, შეფასებები ყოველთვის მაღალი იყო და სხვა შორის ჩემი და ამირან თავარტკილაძის ავტორობით გამოსულ ალბომში საქართველოს 100 მუზეუმი, ცხეთის მუზეუმმა მაშინდელი ექსპოზიციის ფონზე საკმაოდ ისეთი საპატიო და ისეთი მნიშვნელოვანი ადგილიც დაიკავა. აი ბატონ თემური, რატომ არა სასარდაფე მეურნეობაში? ჩვენ კი ვიცით, რატო არ შეიძლება სარდაფში ამის შემდეგ. ხო, გასაგებია. ნუ კანონი რატომ გძალოს ამას გეტყვით, ესე იგი, იმიტომ რომ მომეტებული საფრთხეა, ვთქვათ, იქ რაიმე
კომუნიკაციის დარგობის შემთხვევაში. ელემენტარულად წყალდიდობის შემთხვევაში წყალი. კომუნიკაცია რომ დაერგვეს პირველ რიგში სასარდაფო ნაზრის შედის. ხო, სარდაფი აიხსნება წყლი. ხო. გარდა ამისა, ტენიანობა, ბუნებრივი ტენიანობა თავისაც ხარ ცოტათ მოქმედებს. Ну, небесмири стикиური ბუდროების დროს, ჩანგრევის დროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Уамрак моменти არსებობს ამისა. ასე რომ სასარდაფო ნაწილში მაინც-მაინც კი არ და კანონი გრძელოს ამას. სამწუხაროდ დღევანდელი ადმინისტრაცია მუზეუმის უძლურია, იმიტომ რომ სხვა ფიზიკურად საშუალება არ არის. არა, შეიძლება გადაეტარ მუზეუმი არ ფრშოა შეა, უბრალოდ თვითონ უნდა ეფიქრათ თავის დროზე, როცა ამას აკეთებ, ამას აღარ და საუბარი, ეს მძიმე თემა საშუალო ჩემი წამოსვლა მუზეუმიდან. სწორედ ამანაც განაპირობა, როცა მე ტელეკრანიდან პირდაპირ წესით მაშინდელ მინისტრს და კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ხელმძღვანელს მივმართე, რომ, ნუ, ხალხო ფანტოსტანშიც კი იციან, რომ ეს მუზეუმებს არ ექცევიან მეტი და წამოვედი. ხო, ნუ ეს თემა წასული დიდი ხნის წინ მოხდა ეს ამბავი. მე აი ეს ერთხელ ბატონერეს ვახსენე თქვენ და მეც მინდა შევერთე ამ სამძიმარს და სწორედ მეორე ეტაპი ცხეთის მუზეუმის განვითარებისა გარკვეულწილად დაკავშირებული ამ დიდ პიროვნებასთან. მაშინდელმა გამგებელმა ცხეთისა კალანდაძე ანდრომ ბატონ ვანდრო კალანდაძე, ბატონ მარმა შამანაურმა მაშინ დეპუტატი იყო, მე პრეზიდენტის რწმუნებული იყო. სთხოვეს ბატონ და ქალაქის მერმა ბატონმა შალვა ხამხაძე, სთხოვეს ბატონ რეზოს, რომ კარიბჭე კინოსტუდიის ბალანსზე არსებული კარიბჭე იქნება მუზეუმის გადავწეთ მუზეუმის დირექტორი, აუ სულ კარგიაო. ცოტაში მოხდა შეხვედრა, ჯერ ისეთი ოფიციალური შეხვედრა, მე არაფორმალურ ვითარებაში. თემურ ერთ წუთით გაგაწყვეტდა ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ეს არის შენობა, რომელიც განლაგებულია ცხეთის ცენტრში და დაშენებულია პირდაპირ კარიბჭეზე. ხო, ეს არის არქეოლოგიური კვლევა-ძიების შედეგად გამოვლენილი ცხეთის ისტორიული მეოთხე-მეხუთე საუკუნეებით დათარიღებული ქალაქის შემოსასვლელი კარიბჭე, რომელიც გასუფთავდა, დაკონსერვდა და შემდეგ მოხდა აი ამ კარიბჭეზე და კარიბჭეს დააშენეს. ეს კარიბჭე ისევ ხოლში არის მთლიანად წარმოდგენილი და აშენდა კინოთეატრი კარიბჭე. დიახ, და ის აი ამ კინოთეატრის გამოცემაა. და ბატონი ეს ჩამობზანდა, მაშინ ბატონი დავითანოფიშვილი იყო მაგათი სამთავრობო საბჭოს თავმჯდომარე, მაგრამ უამრავი რეჟისორი იყო, რუშაძე იყო, ათო და სხვა და სხვა. ბატონი რეზოესაძე იყო ჩამობზანებული, მანაგაძე ნოტარი ღმერთმაცონოს და მოგეთ ყველამს თქვა რომ აუცილებლად დაუჭერთ მხარს ამას. გარკვეული პოლემიკა რა თქმა უნდა შედგა, იქ ქალაქმა მისაპირობა რომ კინოთეატრსთანაც როდ გამოუყობდა ადგილს დაშენდებოდა კინოთეატრი და ასე შემდეგ. საინტერესო მომენტი, ხალხს და თქვენ ახლა ხსენეთ კარიბჭე და კარიბჭეს კინოთეატრი დააშენეს და ხომ არის ეგეთ თემა ისტორიული ანეკდოტები რომ გადადის ხოლმე. ბატონი ედუარდ შევარდნაძეა ჩამოგზანებული ერთხელ სვეცხოლობა დღეს და მუზეუმში წავიწუწუნა რომ აი მე კარგი მუზეუმი შენობა გჭირდება რაღაცა და თან მეთქე აი კარიბჭე ხო და მაინც-მაინც კარიბჭეს და დააშენეს მეთქე კინოთეატრის ხავრაფერ მოიფქრეს მეთქე და თუ რომ ის დროს ყოფილეს დააშენებული. ა შევარდნაძის დროს ხო ეს კომუნისტების დროს აშენდა. მათო კომუნისტებს ვიყერ უშუალოდ შევარდნაძის დროს არ აიყოთ დივანი იყო მაშინ დაწებული. და შეომხედა კაცეს. კაცო, ნეტა რომელმა იდიოტმა გააკეთეცოა? თუმცა გული მევარო და გაეცინა. ესე იგი, თვით კრიტიკა. ხო და იქვე მოაწერა ხელი იმ წელს, რომელიც ჩვენ გავამზადეთ. ქალბატონო სესილი გოგებელი, იქვე მოაწერა ხელ განიხილეთ გადაეცეს ეს კარიბჭე და გამოასწროთ ჩვენი ადრე დაშვებული შეცდომა. ეს შენახული ეს ისტორიული დოკუმენტია. ესე იგი ბატონი რეზო ჩხეიძის კიდევ ერთი დიახ შესანიშნავი წამოწება დამსახურდა დღეს რომ ეხლა უკაცრავად სოფლიო ბანკი დღეს აფინანსებს ამ შენობის რეაბილიტაციას რომ სამუზეუმოდ იქცეს. ეს ბატონ რეზო ჩხეიძის და იმ ბატონებს რომელიც მე ჩამოთვალე დიდი გალკლიადის რა თქმა უნდა და ბატონი რეზოს აი საზოგადო მოღვაწე მეთქი ახლა დიდეს კინო რეჟისორი იყო მაგრამ იყო არაჩვეულებრივი პატრიოტი, არაჩვეულებრივი ქართველი. დიდი საზოგადო მოღვაწე და მისი საზოგადოებრივი ღვაწლი თუნდაც ამ ეპიზოდიდან შესანიშნავად. კი ბატონო, აი რომ ჩანს. კარგად წარმოვიდგენთ ბატონ რეზოს არსი, იქ დღის მეორე ნახევარში რომ ყველა საკითხი შეთანხმდა, შეჯერდა და შემიხედავთ პატრას უფრა გაიშალა. და კობა ბუჩუკური მაშინდელი რწმუნებული ბატონ ედუარდთან იყო შეხვედრაზე წასული შევარდნაძესთან. და უცებ იქიდან გვირეკავს ანდრო კალანდაძის ტელეფონს და რეკა რომ გამგებლის მაშინაზე გადაეცეთ და ხმა იმას ჩართოს რა ქვია იმას ხმამალურ რომ რომ და ყოველას გესმის გადაეცეთ ბატონებსო მეგობრებსო რომ ყველაფერი შეთანხმებულია უკვე ხვალიდან ეშერება და ბატონ რეზო დგება ფეხზე ამ ხალაკაცი აი ესე შემოვარა მაგიდას მოვიდა ის კვინა ხრებზე ხელი დამოდო და გადამეხვიეს და
მაგოცა. შვილო, გავიმარჯვეთო. აი წარმოიდგინეთ. ამ დროს კინოსტუდიამ დათმო თავის კინოთეატრი. ხო, მაგრამ გასთორე, აი მე რას გულისხმობ, ასაკს და ყველაფერს ასაკი ამ ასაკოვანი კაცი დგება. აი თელი მაგი და შემოვარა, მოვიდა ეს. აი მეგობარივით მომეხუიეს და შვილო გავიმარჯვეთო. ეცეთ რა ხლა, ეს რაღაცები თითქოს დაისერ, მაგრამ ძალიან კარგი მომენტები ადამიანის დასახასიათებლად, მისი არსის დასახასიათებლად. ეხლა რომ დაუბრუნდეთ მუზეუმს, აი თქვენ რომ ბძანეთ, ის თუ გვაქვს საშუალება რომ მეორე სწორედ ბლოკი ვაჭრო. ბატონ თემურს თქო რომ მეორე ბლოკი ქართოთ. აი ეს გარემონტებული შენობა ჩვენი, რომელშიც ხსენებული პირების გარდა და ორგანიზაციების გარდა. არა, ეს მუზეუმი უკვე აღარ არსებობს. ეს არის ხო, ეს ის რაც გაიყიდეს. ის რაც შენობა გაიყიდა, რაიკომის შენობა და ეს ის. აი ეს არ უკვე ვიტრინა და აი ხედავთ ბოლოში არის ეს სარეკლამო რაღაცა იმისავით. ეს არის მინა, ცნობილი ქსნის მინის ქარხანა. და მისი ხემძვანელი ბატონი მგელაძე, ეს დიდი კაცი, ძალიან დიდი ყოფილი ხემძვანელი ხა ხარ არის ხემძვანელი, რომელმაც უზარმაზარი წვლილი გაიღო მაშინ, უზარმაზარი შეიტანა აი მუზეუმის აი ამ სახით მოტანაში. ბატონი ლაშა ახალაშვილი, მთავარი არქიტექტორი მცხეთის, ნუ ამრავი სხვა. და რა თქმა უნდა, მინდა ვახსენო აი ამ სიტუაციაში, ჩემი მეგობარი და ძალიან კაი პიროვნება, მე ესე ვთქვი ყოველ შემთხვევაში, დიდი მეცენატი, ბევრ საქმეში ხელის გამართველი ხალხის, ეს არის ბატონი გუჯა ბუბუტეიშვილი. ო, ბატონი. ბატონი გუჯა, რომელიც აბსოლუტურად წლების ჯერ ერთი გუჯა იყო ის კაცი, რომელმაც ბერო მუზეუმში მიოდი, დავალიანება ჰქონდა სახელმწიფოს დაცვისა. ორი წლის დავალიანება. შემოდო წერილი დამიწერე. უსიტყვოდ გაფარეს დავალიანება. კი, არა, ბატონი გუჯა ცნობილია აი მცხეთაში, აი ესეთი არქეოლოგების. მე რა იქ რკინის გამის ხარდაჭერა. და ყველა ჩვენი ყველა გამოფინა თავდებოდა თქვენ ბატონ სანდრო ნანახი გაგდან მოაწერეს ხარ საკმაოდ ლამაზი ისეთ გემოვნებით გაკეთებული ალეფურ შემდეგ მუსიკალური საღამოები ხოლმე ეს ყველაფერი მის დაფსახურება იყო ესე იგი ერთი მხრივ კარგი რამე გამახსენდა ეხლა თემურ ბატონო ბატონ გუჯას ჩემს გარდა ყველა მცხეთის ყველა ექსპედიციის ხემძღვანელს უბლის უფროს ბუზოვს ნათხოვნი აქვს ხარდაჭერა ჩემს გარდა მე არ მithოვნია ასე რომ ბატონო გუჯა ჩვენო მეგობარო და მართლა ვაჟკაცო და შესანიშნავო პიროვნება. ერთი თხოვნა ჩემზეა თქვენი. მოგეთ ახლა პრომოცირება გავუკეთე მე თხოვნებს გუჯა ბუბუტე. თემურ ბატონო, ესე იგი, ცხეთის მუზეუმი ხა მეტნაკლებად მიმოვიხილეთ იმედი მაქვს რომ კიდე ერთ რამას კიდე დავამატებ ცხეთის მუზეუმს დაკავშირებით, რომ ეს მართლა შემიძლია ესეთი აი აღმოსავლეთ ქართულის და პირმოთნეობაშიო არ ჩამეთვალოთო ნათქვამია და არ ჩამეთვალოთ, მაგრამ გეტყვით. მე ამაყი ვარ იმით, რომ ჩვენ ვიყავით ის მუზეუმი, ის კოლექტივი, რომელმაც შეძლო არა მარტო შეენარჩუნებინა ახალგაზრდა მცხეთელები, არამედ დაახლოებით 6-7 ახალგაზრდა უბიუჯეტო მუზეუმზე მაქვს ლაბარაკი, მცხეთელი ახალგაზრდები მოვიზიდეთ და მოვიწვიეთ. და დღეს ხაშის ბირთვს წარმოადგენენ ცხეთის მუზეუმის. მათ შორის უნივერსიტეტი დამთავრებული კულტუროლოგები. კი, ძალიან კარგი კოლექტივია. კი, ხომ და აი ეს ჩამოყალიბდნენ კარგი ფონდის მცველებად, რაღაცა მსგავსი. ესე იგი, მე თემურ არ შემიძლია არ გავიხსენო ჩვენ როდესაც ეხლა ორივე მონქმედისავლე არქეოლოგები ვართ, მაგრამ აი ჩვენი ახალგაზრდობის პერიოდში ჩვენ მოვესწარით იმ პატარა ჯგუფს საველე მუშებისა, ზი არსენა გარსევანიშვილი როგორ შეიძლება არ გავიხსენო რომლიშვილი და რომლიშვილიშვილი დღესაც მუზეუმში მუშაობს და ეს ის მუშებია ჩვენ ბებერ მეზურნეებს ვეძახდით მოფერებით რომლებიც ბატონი აკადემიკოს ანდრია აფაკიძის ჩვენი მასწავლებლის გვერდით 10 წლების მანძილზე მუშაობს თელი საქართველოს გადაღარეს ბიჭვინთა არავის ხეობა ეს არის ხალხი რომელსაც აი როგორც ვთ აი ბატონი ანდრო ხო თვითონ ივანე ჯავახიშვილი და სიმონ ჯანაშიას აი იმ თაობის ბოლო მოხიკანი იყო და ეს ის მუშებია რომლებსაც ახსოვთ აი ეს უდიდესი არქეოლოგიური მონაპოვრები და აღმოჩენები და მე ერთმა ნათელში ამყოფოს მათესული და აი სანამ ცოცხლები ვართ მათ სახეებს რა დაგავავიწყებ ზიარსენას მეტაურობა აი გერო ზიარსენას სანდრო მამულაშვილი მაჩხანელი სუყველა სუყველა რომელი ერთი ზიაპავლე ონდილაშვილი მათი სიმღერა რომ ახსენდება აბა ოდიში ჩამოვიარე ეს იყო საოცარი აი სიმღერასაც იყოთ იმიღო მაგათი ეგა კი ხო ეს ეს ცხეთა ეს მაგით არის ჩემს ცხეთ არის როგორც ვთქვი ჩემი ტკივილი ჩემი სიხარული ეს არის ქალაქი სადაც არა ეს არ მარტო ახალგაზრდა გავატარე და რაღაც გარკვეულწილები შემე ჩვენი ტელემაყურებელის დაგვეთანხმება იმიტომ რომ ჩვენ ახლა თემური თვითონ ბორჯომის ხეობიდან არის, მე მამულები კახეთში მაქვს, დედულეთი დასავლეთში, ბათუმში და ასე შემდეგ, მაგრამ აი მცხეთას აქვს საოცარი აურა.
აი რაღაცა სხვა რამე. აი ჰაერი სხვანაირია, თვარე სხვანაირად ანათებს. არა, შეიძლება ჩვენ გვეჩვენება. არა, არა, ესე, ესე. მაგრამ საოცრად ცხეთ არის თავიდან ბოლომდე საოცრად. ჩვენ გვიას საღამოდ წამოსულ არ გინდა ხოლმე, როცა ექსპედიციაში ხავთ მაშინაც და მე ანდრიას ვთხოვეთ, ბატონ ანდრიას ვთხოვეთ და ეს გასაშლელი საწურები შეიძლება. ერთადერთი ნაკლი ქონდა რომ გვერეკებოდნენ სახში, იმიტომ რომ დასაჭირდა. არა, ბოლოს ერთობო ლეჟანკები შეგვიძინეს და რჩებოდით კიდეც ჩვენ ბაზაზე რჩებოდით კიდეც. ხო, ახლა თქვენ ბრძანეთ რომ ესე იგი ცხეთას და შემდეგ სხვა მუზეუმებზეო, ხო? აი ცეთრა მოდით ახლა ვთქვათ რა. ახლა მუზეუმი საქმე არის ძალიან ძიმედ. თემურ ბატონო, მე მეტნაკლებად აი ციგზე მუშაობის დროს და ისედაც ახლა არქეოლოგიური კვლევაზიების პირობებში თითქმის მთელი საქართველოს მუზეუმებთან მქონია საქმე და ამ ბოლო წიგზე მუშაობის პერიოდში თითქმის ყველა მუზეუმში ჩავიხედეთ და მე გეტყვით რომ თქვა არის აღფრთოვანების ღირსი მუზეუმები და არის სამარ აი ჩვენი სირცხვილია ეს არ არის შენიშვნა ეს არ არის კრიტიკა და რაღაც ტკივილია ეს უბრალოდ ხო ეს ტკივილია რომელიც ახლა იგივე საგარეჯოს ხარეცოდნების იგივე დუშეთის ხარეცოდნების მუზეუმი ხარ თიანეთი და რომელიც აი როგორ შეიძლება ასეთ მდგომარეობაში მუზეუმი ქონდეს მაშინ აიღე დააკონსერვე ეს ამ ექსპონატებს შესაბამისად ევაკუაცია გაუკეთე შეინახე სადმე და რაღაცა ან როცა შესაძლებლობა ექნება თქვა სახელმწიფოს ამ მუზეუმის რეაბილიტაციისა ისე იმიტომ რომ მე სხვა გამოსავალს ვერ ვხედავ მაგით რა აი მე უბრალოდ ერთი რამ ეს მინდა გითხრათ ახლა. აი საგარეჯო ახსენეთ თქვენ. საგარეჯოს მუზეუმთან გარკვეული ურთიერთობა მქონდა მე რამდენიმე წლის წინა და შემდგომშიც. და ბოლოს ჩვენ აკადემიაში მუშაობის პერიოდში შევთავაზე საგარეჯოელებს და წამოვიღეთ კერამიკის რამდენიმე ერთეული ბრინჯაოს ხანის ეს ჯიფასტერ მაყურებლობა ბატონ თემური ამჟამად მუშაობს არა მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში არამედ სამხატვრო აკადემიაში ანუ ხედველობაში აქვს სამხატვრო აკადემია და წამოვიღეთ რამდენიმე ერთეული ბრინჯაოს ხანის გენეტიკური ხანის თიხის შურჯელი და ჩვენს სარესტავრაციო ლაბორატორიაში აკადემიის ქალბატონ ანა კუპრაშვილთან მოხდა მათი რესტავრირება და რომ საგარეჯოს რომ ჩავდიოდი იქ ესე იგი აი არის ეგეთი გამოთქმა წელები დამეწვა საცდაობით. მეგეთ რამე არ მინახავს. მე ძალიან ძიმეშტაპები. მეგეთ რამე არ მინახავს და ბოლოს ვნახე 2014 თუ 13 წლის ინფორმაცია კომპიუტერში ინტერნეტში დადებული ოფიციალურად, ერთ კულტურის სამინისტროს მიერ თუ მათ მიერ ვერ გეტყვით რომ მუზეუმი გადატანილი იქნა ექსპონატები დროებით ნაგებობაში, რა შეუძლებელი ყოფილა. რამოდენიმე გზის გაძარცვის შემდეგ და წუმპესა და აღბდრობის შემდეგ და წერია ესე იგი დათვალიერებულ უფასო სადონდა დათვალიერებულ უნდა თუ არ ვიცი უფასო მუზეუმის მუშაობის საათები ორ შაბათის გარდა 11-დან 5-მდე და ბოლოში მითება შენობის ავარიული მდგომარეობის გამო სტუმართა მიღება შეწყვეტილია. ხო, ასეთ პირობებში უფასო უფასო შეწყვეტილია გასმით. იგივე მდგომარეობა დუშეთში. ახლა ბევრი მარიც ეს თქვა რა მოხდა მილახურიანთკარში სამწუხარო პრეცედენტი ხო დუშეთის სამწუხარო ინციდენტი მოხდა ხო ახლა თემურ ბატონო ახლა იქ ბატონი ჩვენი უფროსი კოლეგა რამინ რამიშვილის გარდაცვალების ხო მაგრამ მარტო მასზე არ არის უბრალოდ რა არის ფაქტი ძახმე რომ რადგან სახელმწიფოს მუდმივად ხელისუფლებები იცვლებია ხო აი დაწყებული 90-იანი წლების სულთავიდან იცვლებიან მაგრამ მუდამ ერთა იგივე მესმის მე იცი რა ამეტაბზე ჩვენ არ გვაქვს საშუალება მამაცხონებურებო, საშუალება ყველაფრისთვის გახდა. რადგან მუზეუმის დაცვისთვის საშუალება არ გამოიძებნა. მუზეუმის სიგნალიზაციით, ვიდეო თვალით და შემდეგ აპარატურიდან აღჭურვა არ გამოიძებნა. ფონდსაცავისთვის არასოდეს არ იძებნება თანხა. 2007 წელს მოხდა ესეთი ანეკდოტური სიტუაცია იყო, ყოფილი პრეზიდენტი მაშინ იყო პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ჯანაშიას მუზეუმში იყო, მიბრძანდა ჯანაშიას მუზეუმში. იქ შეხვდა სხვადასხვა მუზეუმების ბატონ თემურის მხედველობაში აქვს საქართველოს სიმონ აკადემიკოს სიმონ ჯანაშიას სახელობის საქართველოს სახელმწიფო მუზეუმი, რასაც დღეს რაღაც სხვანაირად ეძახიან. არა, ეროვნული მუზეუმის შემადგენელია. ეროვნული მუზეუმი სათავო კორპუსია, ვთქვა. და იქ შეხვედრაზე უცებ იკითხა პრეზიდენტმა. ხელფასები რამდენი აქვს მუზეუმის თანამშრომლებს, ვთქვა, დირექტორის მუზეუმის. და აღმოჩნდა, რომ თურმე მუზეუმის თანამშრომლების ხელფასი არის 160 ლარი, 120 ლარი. და ზოგიერთ მუზეუმში ჩვენთან მაგალითად მაშინ ცხეთაში დირექტორის ხელფასი იყო
115-200 ლარი და ფონდების მთავარი მცველის ხელფასი იყო, ისიც ჩემი მეგობრები დახმარებით გაკეთეცა 85 ლარი. ესე იგი, დალოცულებო. აი მე ახლა მე უნდა მიმართო ყოფილებს, მოქმედებს და კიდე მომავალში რომავლენ მინისტრები, მინისტრების მოადგილეები. თურმე მინისტრს ხელფასს და მომადოთ, იმიტომ რომ იმან ხელი არ ჩაყოს სახელმწიფო ხაზინაში. ჯანდაბას იმისთვის თუ ჩაყოს ხელს. რას ამოიღებს კიდე? ამოიღებს ქაღალდის ფულს. მაგრამ ფონდის მთავარი მცველი, რომელსაც ეროვნული საგანძური აბარია ხალხო. რომელსაც თუ ჩაყვე ეროვნული საგანძურიში ხელი, მე გინდა დაიჭირე, გინდა არა. და წაიღო დაუშვათ ვანის რაღაც საგანძურის, რაღაც უნიკალურ ცხეთის არმაზის ხელიდან. ცხეთის ან ბორის ან აი ნებისმიერ ბორიდან ის. გესმით? ძვირფასტერო მაყურებლებო. რითი აანაზავ. ძვირფასტერო მაყურებლებო, ან ვისაც ხელგეწიფებათ ამ საკითხების გადაწყვეტა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი წინაპრები, ჩვენი სახელოვანი წინაპრები, რომლებსაც ასეთი უზარმაზარი მატერიალური კულტურის ძეგლები დაგვიტოვეს, ვერ გაცოცხლდებიან სამწუხაროდ და თავიდან ვერ შეხმნიან ამ ძეგლებს. ასე რომ მაინც იქნებ რაღაცა ზომები, ეს არ არის თქვა კრიტიკა, არ არის ჩვენი არ ეს გულისტკივილები პირდაპირ ამას ხო ეს არის დაფარის გარეშე დამოწმების მანძილზე ვიძახმი ამას ხო გულისტკივილი და მეგობრული თხოვნა რომ კიდევ ერთხელ იქნებ კიდე უფრო განსაკუთრებით პროვინციულ მუზეუმებზე გამახვილდეს ყურადღება და კიდევ ერთ მართალი თუნდაც იმის გამო რომ თქვათ აი ეს პროვინციული ცხოვრება უფრო გამოცოცხლდეს გააქტიურდეს და აი ტურისტული პოტენციალი საქართველოსი მასშტაბში გაიზარდოს და რა რაღაც კონცენტრირებული მაგრამ ისიც უნდა ვთქვათ ბატონო თემო თქვენ ძალიან კარგად იცით რა მდგომარეობაშია დღეს შალვა ამირანაშვილი ხელოვნების მუზეუმი. ეს არის, არ ვიცი, ახლა ამას რა ქვია. აი სახელსაც ვერ დავარ. ეგ ბოლო 30 წელია, ბოლო 30 წელია თორჩები. ნუ 25 ნამდვილად. ვერ გამოიძებნა სახსრები, თუნდაც მინიმალური სახსრები, რომ ჯანაშიას უკეთროთ ჩვენი ლექტორის და მასწავლებლის ბატონი შალვა სახელობის მუზეუმი. ხო, ბატონი შალვა ჩვენ ლექციებს გიკითხავდა ხელოვნებაცოდნობაში და ამით ძალიან ვამაყობს. რა თქმა უნდა, და მისი მოყოლილი ახლა მე ახლა თქვენ მოგიყვებით შუა სპარსული ეპოქის ახალ ანეკდოტს. ახალ ანეკდოტს, მის მოყოლილი ანეკდოტები დღესაც საოცარი პიროვნება. საოცარი პიროვნება. ხო და აი ბატონი შალვას ფაქტობრივად მის მიერ შევარდნაძე დიმიტრი შევარდნაძის მიერ დაფუძნებული და ბატონი შალვას მიერ სხვა სიმაღლის აყვანილი მუზეუმი დღეს განისთვის საშნელ, რა ვიცი, რა ქვია მას, არ ვიცი, ნგრევა, დეგრადაცია, დევალვაცია, რაღაცგან დაარქვით ამას. ვერ გამოიძებნა სახსრები. მე მესმის რომ ეროვნული მუზეუმის დირექციას არ აქვს უთქვათ ყველაფერს ერთად გაკეთების საშუალება ფინანსური, მაგრამ რაღაც პრიორიტეტები უნდა არსებობდეს, რაღაც. ბატონო თემურ, ტელემაყურებელს შევახსენე, რომ დედამიწის ზურგზე არც ერთ სახელმწიფოს, დიდსა თუ პატარას, არც ერთ ერს, მრავალრიცხოვანს თუ მცირე რიცხოვანს მსგავსი კოლექცია, როგორიც ჩვენ გვაქვს შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში, ტიხრული მინანქრის საგანძურისა, იგი ვერცხლის ხატები, იგი ვერცხლის ხატების. ეს არის უნიკალური კოლექცია, რომლის მსგავსი დედამიწის ზურგზე არ არსებობს. და ეს ყველაფერი ჩემი აზრით და იქაც ჩვენი კოლეგები და მეგობრები არიან, მაგრამ ის რაღაცა ეფემერული, მე არ ვიცი, რა პრინციპით არის და რისთვის არის შექმნილი, ეს რაღაც გაერთიანება ეროვნული მუზეუმების. არ ვიცი მე რა ფუნქციას ასრულებს. ყოველ შემთხვევაში ეს მათ თვალთა ხედვაშია და არა კულტურის სამინისტროში. უშუალოდ, ვიღათ იმისა, რომ ის ნომინალურად კულტურის სამინისტროს ექვემდებარება, ალბათ ეს რეკომენდაციები და ჩვენი მეგობრული და კოლეგიალური ჩევები უშუალოდ პირდაპირ მიმართულია აი ამ გაერთიანების. ხო, მაგრამ გაერთიანება ეჭიტა. რაც ხელოვნების მუზეუმს შეეხება. პროვინციული მუზეუმები აქ ნაკლებად. ეჭიტა, მე მაგ გაერთიანებას დაკავშირებით, აი ჩვენ მე ვიყავი, მქონდა საშუალება, ბედნიერება ვერ ვიტყვი, მაგრამ საშუალება მქონდა შარშან 3-4 თვის მანძილზე ყოფილიყავი კომისიის წევრი, რომელიც კულტურის მინისტრის ბრძანებით შეიქმნა. და ვსწავლობდით ეროვნულ მუზეუმში ფიროსმანის ერთის მხრივ მემკვიდრეობისა და მეორე მხრივ ეგრესტებული არქეოლოგი ოქროს საგანძურის ანუ ჯანაშიას მუზეუმში დაუნჯებული ოქროს ნივთების და არა მარტო ვერცხლის ნივთების მდგომარეობას. და იცით რა, მე ერთ რამეში დავწმუნდი.
ხელოვნების მუზეუმშიც ვიყავით, რა თქმა უნდა, რამოდენიმე დღე იქ მუშაობდი ჩვენ. ერთ რამაში დავწმუნდი, ეროვნული მუზეუმის ხელმძღვანელობის გარკვეული ბრალეულობა, ნუ ვერ ვიტყვი, მაგრამ რაღაცა ისეთი არის თვითონ მიკერძოებით მდგომარეობა, მაგრამ ეს ძალიან მცირე. ძირითადად მაინც არის სახელმწიფოს ბრალი. იმიტომ რომ ისე არ ჩამოდის რომელიმე სამთავრობო დელეგაცია, არ ჩამოდიოდა კომუნისტების დროს იყო თუ განსახურდიას დროს იყო თუ მე რა ქვია იმას, შევარნაძის დროს იყო თუ სააკაშვილის დროს თუ დღეს, რომ არ მიიყვანონ ხელოვნების მუზეუმის საგანძურში. და არანახონ ის მდიდარი ხატი. იმან დაოსილო შეკავს. ასე რომ პროვინციული დამოკიდებულება ყველაფრისადმი. შეკავს შენობა, რომელიც გენგრევა. უნდა გაიაროს ფოიეს ხოლი, რომელიც აი აბსოლუტურად მოუვლელია. ადამიანს ტუალეტის ასვლა მომუნდეს, ისე ტუალეტის ასვლა, რომ იქნა შეიძლება ვეღარ გამოვიდეს, შეიძლება გამოიტანონ იქით. გესმით? და მე შეყავს და ეუნები, აი ჩემი კულტურა, ჩემი უძველესი კულტურა. ხახულის კარეთთან მიყვანო. ხახულის კარეთთან მიყვანო, ხო? აწყურის ხათთან, აი ჩემი კულტურა, შედალოცვილი შვილო. ესე არ შეიძლება. ეს არის სწორედ პროვინციული, აი როგორც ეროსთავკაშვილი და აგრესიული პროვინციალიზმის გამოხატულება ზუსტად ესე. და ამ დროს ეს ყველაფერი ხდება საქართველოს სამუზეუმო სივრცის ერთ-ერთ ფლაგმანში. სოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ღირებულ ლი კოლექციის პატრონ მუზეუმში, რომელიც ქალაქის გულშია, ჩვენი დედაქალაქის გულშია განთავსებული. და თავისთავად შენობაც ისტორიული, იმიტომ რომ იქ სასულიერო სემინარია იყო განთავსებული. და მანამდე კიდე რაღაცა იყო, და თავისთავად შენობა მთელი თაობები გაიზარდა ჩვენი სასულიერო პირებისა და თუნდაც იოსებ ბესარიონიძე სტალინი, რომელიც აი ამ შენობაში სწავლობდა და მაგას თუ გავადრიხეთ, რომ შეიძლება ხალ მიტინგი მოაწყო და აღვნიშნეთ დაუბრუნდეთ მიტინგი ჩვენი საქმე არა. აი მუზეუმის შენობის ამ არსებული მუზეუმის გვერდით არის ახალი თანამედროვე შენობა, რომელიც ბატონ თამასანიკიძის დირექტორობისას აშენდა, მისი დიდი ძალისხმევით აშენდა. რატომ არ შეიძლება მაგ შენობაში სრული რეაბილიტაცია ჯერ ისეთი ვიღაცები არიან იმათ გამოყვანა, იმიტომ რომ სამუზეუმო აშენდა შენობა. სრული რეაბილიტაცია რომ დროებით გადა არ ვიცი ვეგეთ მაგრამ ვიცი რომ ვიღაცები არა ნაცნობი რაღაც ნუ რა დიდი ხანია ხო და ეს ამ შენობის დროებით ისე გამომზადება რომ რაღაცა ამ შენობიდან ნაწილი გადავიდეს იქ და მოხდეს დაიწყოს რეაბილიტაცია რომ შეიძლება მე როგორ არ შეიძლება როგორ არ შეიძლება და მე ეხლა პირდაპირ გეტყვი რომ ძალიან დიდი იმედი მაქვს დღევანდელი კულტურის მინისტრის და კულტურის სამინისტროს ხელმძღვანელობაში მყავს მიხეილ გიორგაძე და რატომ იმიტომ რომ ის საოცარი პრობლემა რომელიც აწუხებდა საქართველოს სამხატვრო აკადემიას თეატრალურ უნივერსიტეტს და განსაკუთრებით სამხატვრო აკადემიას ეს უნიკალური არქიტექტურული ნაგებობა რომელიც თავზე გვენგრეოდა სამარცხვინოდ იმიტომ რომ ვიცი რომ ჯენიკ მუშაობ კალდო ნანაიაშვილი, გიოგუჯაბიძე, სხვები გიაშენგელია და საოცარი პლეიადა ჩვენი ხელოვანებისა, უნიკალური საცავები, უნიკალური სამუზეუმო სივრცე, უნიკალური შენობა და ჩემი შვილიც აკადემიის ხო, სწავლობს ახლა წელს დიპლომს აკეთებს და რა ვერცერთმა მთავრობამ დაპირებების გარდა ვერაფერი ვერ გააწყო. და მე სიამაყით მინდა გითხრათ და ვისარგებლო ტელეეთერით და ბატონ მიხეილ გიორგაძეს პირადად მადლობა გადავუხადო და აი ბატონ თემურ როგორ გადაწყდა ეს საკითხი მე ვიცი რომ სრულად გამოიყო ის თანხა ორი ტრანში და ძალიან მალე სულ რამოდენიმე წელიწადში ესე იგი მოხდება ამ შენობის რეაბილიტაცია აკადემიის ხელმძღვანელობა რამოდენიმე ვექტორი გამოიცვალა ამ პერიოდში და ვიცე-კანცლერი ან ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ბატონი კახა ასევე ჩვენი კოლეგა და მეგობარი. მე ხარ თქვა უნდა. ხო, ეს ვერ ბატონ კახა ძალიან დიდი ძალისხმევა იყო ის, რომ შეიქმნა სრულიად მართლა უნიკალური პროექტი, აკადემიის რეაბილიტაციის პროექტი. ძალიან კარგი კვლევართა ჯგუფთან ერთად მოხდა ლაზერული სკანირება მთელი შენობის, ეს ისტორიული კორპუსი მაკლაბარაკი. ესე იგი 3D და ელექტრონული ვერსია შეიქმნა. მიკრონების სიზუსტით მოხდა ყველაფრის დაფიქსირება და შემდგომ მისი აღდგენა. ანუ ელექტრონული ვერსია ოკეი, ამის არსებობს მოშანახაზების ვერსიაც. ფაქტობრივად ძალიან ბევრი არის, ნუ რამოდენიმე ჩვენი კურსდამთავრებული მუშაობდა, ძალიან კარგი ახალგაზრდები მუშაობდნენ აი ამ პროცესში. შემდგომ ეტაპზე ჩაერთვებიან უკვე ირანელი სპეციალისტები,
ხო ეს უკვე ხო ტელემაპურებელს აუხსნათ რატომ ირანელები ხო იმიტომ რომ ეს არის გვიან ყაჯარული და გვიან აბასური ეპოქების სტილის ნაგებობა ინტერიერზე ლაბორატორიის ამ შემთხვევაში და სწორედ მათ ჩვენო კოლეგებმა და რომელიც სოფლიოში სულ რამოდენიმეა შემორჩენილი თვითონ ირანელებიც ახენა მაგრამ ჩვენთანაც კი ეს რამე იშვიათია და სწორედ ისპაჰანის უნივერსიტეტის პროფესორა შესაბამის დარგის სპეციალისტებმა გამოთქვეს სურვილი რომ ისინი საერთოდ ნაწილმა თქვა რომ უნდა დასასკიდლოთ მათთვის ეს დიდი ღირსების საკითხია რომ მიიღონ მონაწილეობა ამ რეაბილიტაციის საქმეში მაგრამ რჩებოდა ერთი მომენტი თანხა აი შარშანწილ ჯერ კიდევ ბატონი ნიკაროლუას ministrobis დროს გამოიყო 900 რაღაცა აღარ მახსოვს 900000 ლარი თორცდები და ამით მოხდა საძირკვლის გამაგრება გაწვენა გამაგრება ხო ეზოც გაასუფთავეს ეზო პრობლემა რომ საძირკველი იყო მთავარი იყო საძირკველი იმიტომ რომ აი სასარდაფო ნაწილი მაგრეგი მაგრეთის თბილისის მაგ რაიონში აი გრიბოედოვის ქუჩა ზემოთ ზუბალაშვილის ქუჩა ხო ეს არის ცოცავი ქანებია მან და სხვაშორის შენობების უმეტესობა საძირკველი არ გააჩნია შენობების უმეტესობა აგებულია ძველ სასაფლაოებზე და შესაბამისად ეს შენობა ბუნებრივად ინგრეოდა აშენებისთანავე აი შენობა 8 წელიწადში რეაბილიტაციო გახდა სარემონტო გახდა და ამაზე გაჩერდა თითქოს ყველაფერი. აი ბატონო მიხეილ გიორგაძემ მოსვლისთანავე, რომ მინისტროთ მოსვლისთანავე დაასვა საკითხი, ეს მეც ვიცი, მთავრობაში, მთავრობის შემოგელმო მათ შორის მეტაურო მთავრობის ბატონმა ღარიბაშვილმა დაუჭირა მხარი ამ იდეას. ესე იგი ბატონ ირაკლისაც ეკუთვნის მადლობა. არა, ამ შემთხვევაში რეალურად კი ესეა. შეიქმნა რაღაცა ჯგუფი, მუშა ჯგუფი, საკმაოდ აქტიური მუშა ჯგუფი. და თბილისის ძველი შენობები, ანუ ის რომელიც სახელოვნებო სასწავლებელი. ეს არის ჩვენი აკადემია, უნიკალური სურათი ჩვენ მომძიმის მდგომარეობაში. ეს არის თეატრალური უნივერსიტეტი, მე მეორე. სხვაშორის ამ დღეების ბავშვების პროტესტი იყო და მე რა მომეწონა რომ სწორედ ბატონი მიხეილი გიორგაძე მიბძანდა ყოველგვარი გადადების გარეშე მეორე დღეს მივიდა, გამოეხმარა სტუდენტების ამ პროტესტს, გამოეხმარა მიბძანდა ქალბატონ მანასთან ერთად, ბერიკაშვილთან ერთად. ღია საუბარში დიალოგში შევიდა, აუხსნა ყველაფერი. ეს კი არ აი უკაცრავად ამ სლენგზე კი არ დააბოლეს ბავშვები. აუხსნა რეალური ვითარება დაანახა ბავშვებს. გასაგებენაზე. მათთვის გასაგებენაზე და უთხრა რომ 100000 გამოყოფილია თქვენ შეცდომა შეგახოთ რომ ეძახთ 100000 შეცდომა. 100000 გამოიყო სარეაბილიტაციო პროექტის გასაგებად. შედგენაში ხო. რომ მაისის ბოლოს ეს პროექტი დასრულდება და შედეგი. და მე ძალიან მომეწონა რა ხან კულტურის სამინისტროს დღევანდელი პოლიტიკაზე ელაპარაკი ამ კუთხით. ჩვენი შენობა მეგონია ღირსება ოქტომბრიდან თვარცდები იწყებენ რაღაც სამუშაოებს საკმაოდ საინტერესოს მე ძალიან გამიხარდა და მინდა მივულოცო ნიჭიერთ აწლეთს ერთ-ერთ უნიკალურ სასწავლებელს საქართველოში მუსიკალურ სასწავლებელს უძველეს და ჩემთვის ძალიან ახლობელს ჩემი მეგობრები მუშაობენ იქ და ბევრი ახსაზდელი მათი ვიცით რომ აკადემიაში მათ კონცერტები ჰქონდათ ხოლმე საკურსო კონცერტები ჰქონდათ ეგირსად როგორც ნატ უზნაძის ქუჩაზე გადაეცა შენობა და ეხლა იწება მაგ შენობის კარგად რეაბილიტაცია აი კარგად საფუძვლიან ასე რომ აი ესე იგი კიდევ ერთი მადლობა კიდევ ერთი მადლობა ბატონ მიხეილ გიორგაძეს იმ ნუ ჯაზზე კიდე საკე მადლობა არა ჯაზზე იმ საყვედურების ფონზე იმ საყვედურების ფონზე რომელიც ჩვენ თქვათ აი პროვინციული მუზეუმების მდგომარეობაზე და რამოდო პროვინციული და ხელოვნების მუზეუმის თემას მე მგონი ბატონ მიხეილს თუ მექნება საშუალება და პირადად შევხვდები აუცილებლად ამ თემაზე დავეკითხები როგორი მდგომარეობა, რომ ხელოვნების მუზეუმის ასეთ ვითარებაში ყოფნა არის ყოვლად დაუშვებელი. აი კიდევ გეუბნებით ბატონო სანდრო, მე მგონი ამ შემთხვევაში ეროვნულ მუზეუმს, მე არ მე ყველაფერი ეროვნულ მუზეუმს შევახოცოთ ხელი. ეროვნულ მუზეუმს ჭირდება ამ შემთხვევაში მხარდაჭერა. ფინანსურიც და ისეთ რომ ხელოვნების მუზეუმს აწევა. არა, ეროვნული მუზეუმის გაერთიანებას მე არ ვიცი რა ჭირდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ბატონ გურამ ოდიშარიას ministrobis პერიოდში მე ვიცი მქონდა ერთი შეხვედრა ბატონ გურამთან სხვა საკითხებს მაგრამ ეს თემატიკა ვიცი კარგად რომ შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმმა მოითხოვა წერილობით გამოყოფა მუზეუმების არ ვიცი ეს რაღაცა გაერთიანებიდან გამოყოფა და პირდაპირ უშუალოდ კულტურის სამინისტროს დაქვემდებარებაში აბსოლუტურად ლეგიტიმური თხოვნაა და სწორი თხოვნაა და ეს არის კოლექტივის მოთხოვნა და სამწუხარო დღემდე ეს მოთხოვნა არ დაკმაყოფილებულა და იქნებ ბატონმა მიხეილმა ამასაც მიაქციოს ყურადღება მე ვფიქრობ რომ არ დაკმაყოფილდა ჩემი საზრით ახლა ჩემი მოკლე ჭკუით ეს ვფიქრობ
რომ გამოიყოს ძალკე, აი წარმოიდგინეთ ხოლმე აი გაერთიანებაში რა პრობლემები არის, რაღაცები კეთდება და ეს მინავლებული ეს ტკივილი. ესმით, რომ გამოიყოს წარმოიდგინეთ მარტო ძალკე მუზეუმი დგას თან ქალაქ ცენტრში, თან ეს არის ხელოვნების მუზეუმი და ეს მუზეუმი იყვის, მუზეუმი გვენგრევა. მერე ვერც ერთი მთავრობის ვერც ერთი წევრი, ვერც ერთი ინსტიტუცია ვერ შეახოცავს ხელს ეროვნულ მუზეუმს. აი ეროვნულ მუზეუმს გეთქვი. არა, მოდი ესე ვილაპარაკო. ამიტომ ყველა ცნობს რომ არა, არა. და თუ რა ხამს გამოყოფდნენ ამას რა უშვის? ვერ დაგეთანხმები. ვერ დაგეთანხმები, იმიტომ რომ ჩვენ ვართ გარედან მაყურებლები. ანუ გარედან უყურებთ, მიუხედავად იმისა რომ პროფესიულად დაკავშირებული ვართ მუზეუმებთან. მაშინ რა უჭირთ რა გამოყოფ? ერთი წუთით. კონკრეტული მუზეუმის დიდი უნიკალური კოლექციის პატრონი მუზეუმის კოლექტივი თვლის რომ ეს არის გამოსავალი დააღწიოს თავი ამ ისმის რომ გამოსავალს გაუგებარი მთავრობის პოზიციდან გეუნები ფარგლებს მე მთავრობის პოზიციდან გეუნები ბატონო სამბრო არა მთავრობის პოზიცია შენ არ მთავრობას არ აწყობს მაგის გამოყოფა ძალიან დიდი ბოდიში აი ესე როგორც არ აწყობს მაპატიეთ 2007 წლის ბოლოს მოდი მაშინ ესე ვილაპარაკოთ საქართველოს მუზეუმების 67% არის გარეთ არ შედის ამ სამუზეუმო რაღაც გაერთიანება. არა, შედის. ეხლა როგორ არ შედის? ბატონო, გეტყვით. ნახეთ, რა ცუდი მექანიზმი შექმნეს 2007-8 წლიდან დაიწყეს. რაიონული მუზეუმები, ანუ ხალხთუთის მუზეუმები. აი თქვა ბოლნისის, თქვა ჭიათურის. ხო, არა. აი შედის, ნახეთ რა უცნაური სახელწოდება. თქვა ბოლნისის საბიბლიოთეკო საბავშვო ბაღების თუ რაღაც უბედურობის კიდევ და სამუზეუმო გაერთიანება ცენტრი. ამას ხავს ვინმე კარგი ადამიანი მართველი, მე თვითონ არ ვცარო. ამ საზღარმა ადამიანმა უნდა მართოს მუზეუმები ცალკე. საბავშვო ბაღები თუ რაღაცა, ბიბლიოთეკები კიდე რაღაც კიდე და რაიონს რომელსაც პრაქტიკულად ბიუჯეტი არ აქვს. ამიტომ ესე იგი რა, დაზოგეს ორი კაპიკი რომ დირექტორს მართველი დაარქვეს, თუნდაც დირექტორი ისეთ მართველია, სინონიმები ესენი. ეს მენეჯერი დაარქვეს, მენეჯერი მართველია. რა მოხდა 2009 წელს? ჩემი კონფლიქტი რამ გამოიწვია თუნდაც იყო დეპარტამენტი გარდაიქმნეს სააგენტოდ, კი ბატონო გარდაიქმნეს სააგენტოდ. სააგენტო იღლიაში ამოიდო მუზეუმ ნაკრძალები. ყველა მუზეუმ ნაკრძალი იყო სიპი, ანუ საჯარო სამართლის იურიდიული პირები. ამიტომაც მუზეუმი ფეხზე იდგა მაშინ ცხეთის ფოტოშორის. რა მივიღეთ ჩვენ, როგორც გაერთიანება მოხდა? სამ წელიწადში მუზეუმი დაქრა. ანუ გაუქმეს ის სტატუსი. რა თქმა უნდა. კლდეკარის მუზეუმი, რომელიც ასევე ამაში გაერთიანებაში მოყვა სააგენტოს ჩვენი გაკეთებული ვიტრინების ხარჯზე აკეთებს მას გამოფინანსებს. ესმით, მოდი ესე ვილაპარაკოთ. ალბათ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს და მთავარი ანგარიშის გასაწევი მომენტი არის ხელოვნების მუზეუმის კოლექტივის თხოვნა. ამიტომ დეცენტრალიზაცია უნდა მოხდეს ყველგან და ყველაფერში და არა მარტო მაგაში. სამუზეუმო საქმეებში უნდა მოხდეს დეცენტრალიზაცია. საერთოდ შეიძლება ჩვენი აზრი ახლა მაინდამაინც არავინ არ გაითვალისწინებს, მაგრამ რა თქმა უნდა გაითვალისწინებენ, მაგრამ თუ გაითვალისწინებენ, ცუდი არ არის. პირადად მე ფიქრობ, რომ ქართული კულტურის ერთ-ერთი დამაბრკოლ განვითარების ერთ-ერთი დამაბრკოლებელი ნიშანსვეტი არის ის, რომ ქართული კულტურა ფეოდალური დაქუცმაცებულობის მსხვერპლი გახდა. რაღაცა კინოცენტრები, რაღაცა ეროვნული მუზეუმის გაერთიანებები, არავინ არაფერზე პასუხს არ აგებს. ყველა ერთმანეთზე იშვერს ხელს. ხო? და ცალკე რო გამოიყვანო და ანგარიში გააკეთებინო, მისიაშენებული ეს. ამიტომ ისე გამოდის, რომ კულტურის სამინისტრო არაფერზე პასუხს არ აგებს. და რა კულტურის სამინისტრო? ხო. ნახეთ, ი განათლების სამინისტრო ერევ. იქით რაღაცა ერება. ესეთ ანუ ქართული კულტურული სივრცის პასუხისგებელი და პატრონი არის 30 და ამ დროს არც ერთი. კი ბატონო. იგივე საქტრისის ამბავი გავიხსენოთ, ხო? სააგენტო იშვერდა კულტურის სამინისტროს ხელს, კულტურის სამინისტრო სააგენტოს აი ჩვენ დავავალებთ, შევისწავლით და ამასობაში იქ ეკონომიკის სამინისტრო დააშენეს. იქ ეკონომიკა მერე ჩაერია რაღაცა. ასე რომ კაფიო პატრონი ჭირდება ქართულ კულტურას. ყველა მიმართულებით. სანდრო გენაცვალე, ამიტომ ვიძახი, უნდა მოხდეს სრული დეცენტრალიზაცია. ძალიან კარგი ამბავი მოხდა, როდესაც შეიქმნა, ეს 2005 წელს მოხდა. ყველა მუზეუმზე სრული და თავი ქონდა ამისა, ან ღირდა ამათ. ჩამოყალიბდნენ საჯარო სამართლის იურიდიულ პირებად. მერე მოხდა შესანიშნავი პროცესი. ეხლა იგივე ხდება, მოხდა სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებელში. ნახეთ რა მოხდა. საჯარო სამართლის იურიდიულ პირებად ჩამოყალიბდით და უცებ ყველა საჯარო სამართლის იურიდიულ პირს ეს ნონსენსია ჩემს აზრით, ბიუჯეტი გადავიდა ხაზინაზე. ანუ დაუბრუნდით კომუნისტების ეპოქაში. ცენტრალურ ხაზინაზე.
და ხაზინა განკარგავს იმას, რატომ განკარგავს ჩემი პული? ესე იგი, მე ჩემი შემოსავლები მე უნდა განკარგო ჩემს. გეთვით, თვითონ კონტროლი გააგზავნა. არა, კონტროლი არ არის, ეს არის აი ეს უსუსური მცდელობა, ყველაფერი მოიქციონეს და ვერა კონტროლები ხალხო, ვერა კონტროლები. არა, შეუძლებელია ხალხო. შეუძლებელი. მე გავლილი გვაქვს, ეს გავია, გაიარა. ოჯელ გაიარა საქართველოს, ოჯელ გაიარა. და ძამძიმეთ გავიარა ჩვენ ისეთ. არ არის ნორმალური. რა თქმა უნდა, არ არის ნორმალური ვითარება ეს. თემა ბატონო, ისე ახლა მუზეუმების თემას დაუბრუნდებით და მე მინდა გავიხსენო ერთ-ერთი შესანიშნავი მუზეუმი, რომელიც არსებობდა და ნუ დაარსდა და გამართა საქართველოს ეროვნული ბანკის მეცადინეობით და ფულის მუზეუმი, სადაც მე ჩემი სტუდენტები ხშირად დამყავდა და შესანი მართლაც ძალიან კარგი მუზეუმი იყო. პროფესორი, თუ არ არის? არა, აღარ არის. და რატომღაც ერთჩვენიერ დღეს, როდესაც მივედი და ჩემი სტუმრები მივიყვანე, სხვაჯერ უფასო იყო ის. კი, უფასო იყო შეიძლება. ძალიან კარგი გიდებით, შესანიშნავი თემატურად და ქრონოლოგიურად გამართული შესანიშნავი ნუმიზმატიკური კოლექციები, ასევე ბონისტიკის შესან ქაღალდის ფულის ნიმუშები. თანამედროვე ქვეყნ მონეტები და მუზეუმი დამხო დაკეტილი. და მუზეუმი გადავიდაო, სად გადავიდა არავინ არ იცოდა. შემდეგ სტუმრები წავიყვანე ყვარელში. ესე იგი ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში და გავიხედე და იქ მარჯანიშვილების შესანიშნავი მუზეუმი აქვს, ოთე მარჯანიშვილის და გვერდზე დავინახე ფულის მუზეუმი ყვარელში. და რატომღაც ამოყო თავი ამ მუზეუმმა იქ. რატომ? არ ვიცი. აი ვარკვევდა, ვერავინ ვერ ამიხსნა. ნუ ეროვნული ბანკი. და ისე რა, რა მოხდა ახლა გეტყვი თემო. იქ იმდენად მნიშვნელოვანი და კარგი ორი მუზეუმია, ილია ჭავჭავაძის თავისთავად და კოტე მარჯანიშვილის, რომ აქეთ თითქმის აღარავინ აღარ შედის. რატომ ჩაგარგული ეს? ხო, ჩაიკარგა და იცით რა, მე ხო ვიცი ის რა მუზეუმია და ძალით რო შევიყვანე ჩემი სტუმრები, ისე იცი ნახევრად ხნარებით, იმიტომ დაიღალნენ ახლა ორი დიდი მუზეუმის სივრცის მერე ზედიზედ მესამე მუზეუმი, ამიტომ ძალიან წამგებიან პოზიციაში აღმოჩნდა ეს ფულის მუზეუმი და რატომ მოხდა ეს არ ვიცი. ყველაში მე ვიცი ეს ბანკი, ეროვნული ბანკი ხო გადაიტანეს სადღაც. თუ დარჩა ისე ვიცი. არ ვიცი, ვერ გეტყვი. გადაიტანეს თუ გადმოიტანეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეროვნული ბანკი პარალელში არ გადასულა. არა, ხო და სადაც ორტოჭაბეში რა თუ ფინანსები გადავიდეს. არ ვიცი, მეც რაღაც უცნაური რაღაც მითხარი. და ასევე თოჯინების მუზეუმი. თოჯინების მუზეუმი საერთოდ ეს ტრაგედია იყო რაც გაუკეთეს. ეს ტრაგედია იყო, იმიტომ რომ მართლაც აი რეგიონში ბავშვთა ნახატების გალერეიაცაც რა უკეთეს. ხო, ნუ იქ შენობა შეეწირა საერთოდ ზოგადად კლიანად და ასევე შოთა ყავლაშვილის საავტორო პროექტი, ეს რაღაცა უგემოვნებო სასტუმრო რა ქვია, რაღაც ძალიან პრეტენზიული სახელი აქვს. რაღაცა. მაგრამ საერთოდ ამბასადორი. ამბასადორი. ჯერთი არქიტექტურულად არის საშინელი, აი უგემოვნებო რაღაცა კოჩი უცებ გამდიდრებული მდაბიოს გემოვნების შესაფერისი რაღაცა. მეგე თბილისში უამრავი რამე ინგენებოთ, დარმართო თბილისში. და ამ დროს იყო შესანიშნავი შოთა ყავლაშვილის ამ წყინვალე თბილისის მწოდნეს და არაჩოლებრივი არქიტექტურის საავტორო პროექტი, სადაც ლაღიძის წლები იყო განლაგებული. ახალი ლაღიძე. გახსოვთ? ახალი ლაღიძე როგორ? ახალი ლაღიძის წლები თავისი აივნით და ეს ყველა ხედით ანჩეს ხაძე და ბატონ შოთასთან ერთმანეთს არაფერი ბედნიერება და როცა ესე საუბრობდით ჩვენთან ოჯახში ყო მოსული და რომ ვკითხე რომ აი რატომ გადაწყვეტა ეს თაღებით ესეთი სიმაღლე რა მითხრა ესე ჩემის ამოსავალი წერტილი იყო ანჩის ხატი ხო ანუ ანჩის ხატის ტაძარი მკარნახობდა მე აქ ზომებსაც სიმაღლესაც ფერსაც და ასე შემდეგ და ვიღაცა მოვიდა იყიდა ეს ისა და რაღაცა საშინელება დადგა იქა შეიძლება ცალკე მდგომად ის სასტუმრო ამბასადორი რაღაცას წარმოადგენს სადღაც დიღომში ან გლდანში რო იდგეს მაგრამ ანჩის ხატის გვერდით რაღაცა ცოტა ძალიან უხამსი ეხლა უხამსი თემა ვერაფერულად მაგას ამცხადებს ამას შეეწირა თოჯინების მუზეუმი ამას შეეწირა ბავშვთა გალერეა გადასარევი გალერეა ბავშვთა და ეხლა ერთი საოცარი ამბავი კიდევ თოჯინების თეატრი რომელიც პლეხანოვის ან დავით აღმაშენებლის გამზირზე არის და არ ვიცი მე მგონი ჩვენს დავდიოდით იქ ბავშვობაში. დაიწყეს რეაბილიტაცია, შუაგზაზე მიატოვეს და იცით რა, იქ თუ ხარ ნამყოფი ამ ბოლოს იქ საკმაოდ კარგი სივრცეა. ეს ჩემი აზრია, არ ვიცი თუ არის ამის შესაძლებლობა, რომ წარმოიდგინე რომ ეს ბავშვებისთვის რა ზეიმი იქნება, რომ აი ამ უძველეს ქართულ თოჯინების მუზეუმი გაიხსნა იქ. თოჯინების თეატრში ასევე იქვე რომ მოხერხდეს თოჯინების მუზეუმის დაბინავება,
რომ ეს კომპლექსი უნიკალური კოლექცია ბავშვებისთვის როგორი რაზეიმი იქნება და ეს უნიკალური რეგიონში ასეთი ამხელა კოლექცია მე რამდენადაც ვიცი ამერიკაში არა და საშორის თვითონ მუზეუმის კოლექტივი იყო ფანტასტიკური ეს ქალბატონები ხა მე შვილი შვილი დავყავდა ხოლმე ხან ერთ მომენტში კი კი ძველი თანამშრომლები რომ საოცარი სიტყვოთი სიყვარულით ბავშვებს როგორ ეხეოდნენ მე მეგონა რომ როგორც კოლეგაც ისე მიგებ, მაგრამ მე დავაკვირდი ხელთან წესე ექცეოდნენ აბსოლუტურად. კი, ძალიან თბილი კოლექტივია. მაგრამ შეიძლება მის დაშლა. აი, რა ვიცი ხა, თუ ვინმეს ხელეწიფება, მე ბატონ მიხეილ გიორგაძეს თუ მექნა საშუალება აუცილებლად ამ იდეას უკვე უშუალოდ მივაწვდი, რომ დაჩქარდეს ვისაც ხელეწიფება თოჯინების თეატრის რეაბილიტაცია და თოჯინების მუზეუმიც შეუერთდეს აი ამ კომპლექსს. აი ესე უკაცრავად მე მინდა დავუბრუნდე ახლა ისე იმ სამუზეუმოს პოპულარიზაციის თემას და ცხეთაში გქონდა ესეთი პროექტი ჩვენა საქართველოს რეგიონალური მუზეუმების კოლექციები ცხეთაში მე რეკ რომ წამოვიდე აკადემიაში წამოვიყიდე ჩემი პროექტი და წამოვიყი აქ და აქ ვაკეთებ ჩვენ ახლა აქ საქართველოს სამუზეუმო კოლექციები სამხატვრო აკადემიაში ხო სამი გამოფენა გავაკეთეთ ხაშური ბოლნისი და მე სამ რაღაცა იყო ხარმასოს და ახლა თეატრო აქვს. აი ახლა 18-ში ხსნით თეატრო სასარგებლოდ შემთხვევით ამ მუზეუმების დღეს. და ხდება საოცარი რაღაცა. აი ესეთი პროექტების განხორციელება მინიმალურ ხარჯებს ითხოვს, მაგრამ ხდება საოცარი რაღაცა. გამოფინა ხო აქ არის, თქვა დარახაშურში. ან თეატროში არ არის და აქ არის, ხო? იქ არის აჟიოტაჟი ადეხილი. ჩვენი მუზეუმი წავიდა იქ. დაბრუნებულ მუზეუმს მე გარკვეულ კარკინოვის უკმენია ყურადღებას აქცევა ყურადღებას აქცევა ესეთ ეს ერთი მომენტია მეორე მომენტია ეს გამოფინდა რომ ჩახალ ბავში თბილისში არ შედის მუზეუმში სამწუხაროდ ჩვენ და საუბედუროთ ახლა უცხოეთში რომ მიწევს გასვლა ახლა გერმანიაში ყავ ბოლოს მაგ ყველა მუზეუმი ფრანკფურტში ყველა მუზეუმი ფრანკფურტში არ დერთ 20 მუზეუმია შეცდა მიჭირდა იმიტომ რომ ლამის საბავშვო ბაღიდან დაწყებული დაუნთრებელ კლასებამდე ბავშვებით არის სავსე მუზეუმი თემა ბატონო ხო, გიდასტურებ ამას ბულგარეთიდან პორტუგალიამდე და ამერიკის შეერთებულ შტატებიდან ავსტრალიამდე. ეხლა ნახეთ რა ხდება. ყველა მუზეუმში აკადემიაში, ბავშვები, ჩვენი სტუდენტები. აი ამ გამოფენების დროს თქვენ რა რამდენიერები არიან და მახსენება ის ევროპული ჩემი ხილები რაც მქონდა ხოლმე, რომ აი ეს იატაკზე ფეხმორთხული ბავშვები რომ ხატავენ მუზეუმში, სტუდენტები რომ ხატავენ. ჩვენი სტუდენტები, ფერმწერები, დიზაინერები ესენ ჩამოდიან. ესეთ ეს არის საოცარი რაღაცა. მე ვფიქრობ, რომ რასაც აკადემია აკეთებს, რასაც აკეთებს ხელის მუზეუმი, იგი ერთ ორმა უმაღლესმა სასამართლომ რომ აიღოს და მხარში დაუდგეს ამ მუზეუმებს, ეთიანეთის მუზეუმს. ახლა ჩვენ შემოდგომაზე თუ მშვიდობა იქნება თუ კურსი არ შეიცვალა აკადემიის ხელმძღვანელობა, იმედი არ შეიცვლის. შემოდგომაზე ვაპირებთ ჩვენ ეთერამდე საუბრობდით გორის მუზეუმზე. გორის უნიკალური მუზეუმი, ეთნოგრაფია ცალკე, არქეოლოგია ხო ფრინველებს, მისი ჩამოტანა გინდა კოლექციების. ეს არის ევროპული დონის კოლექცია. შესანიშნავი მუზეუმი, შესანიშნავი. ევროპული დონის. ეხლა ამას რო ბავში ნახავს, თუ გორელის სტუდენტი ნახავს, ხო? სიამაგე და სხვა ბავშვები ნახავენ. გაუჩნდება ცურვილი, რა თქმა უნდა. რა საკმირველია? ისმით, აი ეს არის სამუზეუმო ცხოვრების გამოცოცხლება. ეხლა თემურ ბატონო, რახან ეს ამ თემას შეეხე? დიახ. მე ჩვენ ტელემაყურებელს ვეტყვი ასეთ რამეს. ჩემი სამსახურებრივი მოვალეობის გამო თითქმის 12 წლის განმავლობაში მიწევდა სოფლიოს თითქმის შემოუარე რამოდენიმეჯერ. და მე ახლა ხო იცით როგორ არის არქეოლოგები ყოფილი არ არსებობს. კი. ხო, მთელი სანამ ცოცხალი ხარ არქეოლოგიაში თუ ერთხელ ეზიარე საველე არქეოლოგიას, აი როგორც ალპინიზმს მე ვეღარ დაანებებ. ანუ მე რა მინდა ვთქვა? ჩემ და შესაშურად და დიდი ხანია ამას ვცდილობ აუხსნა ჩვენ განათლების სამინისტროს, მაგრამ ახლა ამჟამად ამ ხელმძღვანელობის პირობებში მე მგონი უბრალოდ დროს დავკარგავ, იმიტომ რომ ძალიან გუნდოვანი წარმოდგენა აქვს ჩვენ განათლების სამინისტროს ხელმძღვანელობას, ზოგადად განათლებას და მეცნიერებას საერთოდ აღარ საუბრობ. ანუ რა მაქვს ხედველობაში? დასავლეთ ევროპა, ცენტრალური აღმოსავლეთ ევროპა, ავსტრალია, ამერიკის ჩრდილოეთ ამერიკა, ახლა სამხრეთ ამერიკას და აფრიკას ისე კარგად არ ვიცნო. აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში სამუზეუმო სივრცე სავალდებულო წესით ჩართულია განათლების სისტემაში. ანუ განათლების უამრავი, აი ასობით ქვეყანა შემიძლია პირადად მე ჩემი თვალით და ჩემი ყურით გაგონილ გამოცდილებას გიზიარებ. სავალდებულო წესით
პირიქით, განათლების სამინისტრო არის დაინტერესებული და აი ორგანულად, აი ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობს სამუზეუმო სივრცესთან, რომ ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით დაწყებული ელემენტარი, ანუ დაწყებითი კლასებიდან დამამთავრებელი კლასების და ბაკალავრიატის და მაგისტრატურის და დოქტორანტურის ჩათვლით, ანუ ეს მთელი ეს საგანმანათლებლო სივრცე თვალსაჩინოების, თვალსაზრისით ჩამოკიდულია აი ამ სამუზეუმო სივრცეზე. იმიტომა, თემურა, შენ თვითონ ხო შეწუხდი. ვერ გაივლი კაცო, ბავშვები და დარბე ათასობით ბავშვი არის შესეული ამ მუზეუმებს. და გარდა ამისა, ეხლა ბრიტანეთის გაერთიანებული სამეფო სასახელოდ უნდა ითქვას, მე რამოდენიმეჯერ ვიყავი, მათ შორის სტუდენტებიც ყავდა წაყვანილი, რომ რა მოხდა იქ? ჯერ იყო თავიდან, რომ ძალიან დიდი შეღავათები იყო მოსავლე ახალგაზრდობაზე, შემდეგ შაბათკვირა იყო უფასო და ახლა გამოაცხადეს, რომ ბრიტანეთის მთავრობა მთლიანად აიღო თავის თავზე და ყველა მუზეუმი ბრიტანეთში არის უფასო. ხომ? ახლა იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში რა დონეზე აქვთ აყვანილი, თუნდაც ისტორიის შეყვანა, თუნდაც პრეისტორიული, ხერო ნახოთ იქ როგორ არის. ახლა იქ რო ზეზვა და მზიას და ახლა იგივე ჰომო ერექტუსის აღმოჩენები ასეთ დონის. დავკაცრავთ, აი რომ წარმოვიდეთ მაყურებელმა ბრიტანეთის მთავრობას ყოველწლიურად მარტო ბრიტანეთის მუზეუმის, ბრიტიშ მუზეუმის შენახვა უჯდება დაახლოებით 65 მილიონი გირვანკა სტერლინგი. მარტო შენახვა. მარტო შენახვაზე ლაპარაკია, ისე მიმდინარე ხარჯებზე. კომუნალურ ხარჯებზე მასზე ლაპარაკია. ეს დაცვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სხვა შორის ერთი კარგი თემა თუ ხარ ნამყოფი ბრიტანეთის მუზეუმში, მე ახლა არქეოლოგს ხო იცი როგორ, რაღაცა ჭურჭელი დავინახე, რომლის მსგავსი პარალელი ამომიტივტივდა ჩვენთან ცხეთაში ანტიკური ხანის ჭურჭელი და ესა ძალიან დამაინტერესა ამ ჭურჭელმა, მაგრამ ხო იცი როგორ არის, ხა გამოფენილია, ხა უნდა შემოვარდა რა, ესე იგი 3 თუ 4 წუთი ვიდექი და უცებ განათება გაკაშკაშდა და ჭურჭელმა დაიწყო ბრუნვა. ანუ მე არ შემაწუხეს, რახამ დითხანს გავჩერდი, ეს ჭურჭელმა დამათვალიერებინა აბსოლუტურად ყველა მხრიდან და ყველა ჭრილში თავის თავი. ასე რომ გამოცდილება არის საკმაოდ დიდი, დაგროვილი სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში და მე ვფიქრობ, რომ აი ეს დღევანდელი კულტურის სამინისტროს ხელმძღვანელობა, რომელიც დღეს ჩვენ ყავს ბატონ მიხეილ გიორგაძის მეთაურობით, იმედია, რომ აი სამხატვრო აკადემიის მიმართებაში ეს უდიდესი პრობლემა გადა. მუსიკალურ აწლეთ შენობა გამოიყო, ხო? თეატრალურ უნივერსიტეტს. იგივე თეატრალურ უნივერსიტეტს ამ ჩვენ სიამაყეს ახლა ასეთი უძველესი და უდიდესი სასწავლებლობა და აი ეს დამოკიდებულება კულტურის სამინისტროში დღევანდელი ხელმძღვანელობის მაძლევს ოპტიმიზმს იმისა, რომ ვიგულისხმო, რომ ხელოვნების მუზეუმის თემაც, თქვა იგივე უჩა ჯაფარიძის სახმუზეუმის შესანიშნავი, რომელიც ასევე ავარიულ მდგომარეობაშია და სხვა და სხვა, თქვა ელენე ახვლედიანის მუზეუმი, რომელსაც არაფერი არ უნდა შესანიშნავ მდგომარეობაში, უბრალოდ განათების სისტემა რომ შეიცვალოს. აი ეს რაღაც პატარა ნიუანსია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი. იქნება ძალიან კარგი. ბატონ თემურ, დიდი მადლობა მობრძანებისათვის და აი მოკლედ რაღაც რეზუმეს სახით იქნებ განაცხადების ბოლოს. რეზუმეს სახით გეტყვით, რომ ესე იგი მეც ოპტიმისტი ვარ ბუნებით, მაქსიმალისტი ვარ ამავდროულად და ჩემის აზრით, რომეშოლოს მუზეუმის პირველი ხელოვნების მუზეუმის მაქსიმალისტა და საზოგადო მუზეუმებს უნდა მოხდეს მათი აბსოლუტური დეცენტრალიზაცია, ამ სისტემის დეცენტრალიზაცია დაშლა. იმ თავითვე მე მივხვდა დათო ლორქიპანიძეს ბატონ დავითთან, ჩემი ძალიან კარგი დამოკიდებულების თქვის მოგებული ურთიერთობის. არა, აქ პიროვნული ურთიერთობა არ არის. მე მაშინ ვიზახდი, რომ ეროვნული მუზეუმის გაერთიანება, ხო და მოიზახ ეროვნული მუზეუმის გაერთიანება. ეს არის მეგობრული კოლეგიალური ურთიერთობა. ეროვნული მუზეუმის გაერთიანება, იმ თავითვე ვიზახდი იყო შეცდომა. ეხლაც მაგაზრზე ვარ მე. ასევე შეცდომა გვაჩნია იმ რეგიონალურ რაღაც რაიონებში რაღაცა უაზრო ცენტრები შექმნა. და სხვადასხვა არა, ეს პოლიტიკური ტენდენცია იყო და მერე კალკირება მოხდა უკვე. ხო, მაგრამ არ შეიძლება ეს. აი, მხოლოდ მაშინ ეშველება. და ერთი საკითხი, ერთიანდებაში ჩავტევა მას, საჭიროა ცალკე ფაკულტეტად
ფაკულტეტად არა სადღაც ფაკულტეტ მიტბასნოლი მის მუზეუმცოდნეობის სპეციალობა ჩამოყალიბდეს დაბალი რანგის თანამშრომლიდან კლერკიდან დაწყებული მუზეუმის მენეჯერის დონემდე. ეს თუ არ შეისწავლეს ჩვენებმა, ჩვენ მუდამ ვიქნებით ესეთ დღეში. მე უფრო მეც გეტყვით. არ შეიძლება რომ მუზეუმში არ იყოს პროფესიონალები. სრულად ხარს გიჭერ და უფრო მეც გეტყვით. მე ვთვლი რომ ეს შესაბამისმა უმაღლესმა სასწავლებლებმა უნდა გახსნან მაგისტრატურის ხომ მაგისტრატურა ჯერ ბაკალავრიატი უნდა იყოს და მე მაგისტრატურა გეყოლა ბაკალავრის დიპლომი ხელოვნებაცოდნის არქეოლოგიის ისტორიკოსის კულტუროლოგის ბაკალავრის დიპლომით უნდა მივიღოთ ჩვენ უკვე შეგნებული 21 წელს გადაცილებული ახალგაზრდა რომელსაც უკვე მაგისტრატურაში რომელიც სახელმწიფომ უნდა დააფინანსოს სახელმწიფო და კულტურის სამინისტრო უნდა იყოს პირველ რიგში ამაში დაინტერესებული რომ მაგისტრატურის დონეზე კარგი სამუზეუმო პროფესიონალის კადრები გაიზარდოს და იქიდან ისინი ამათ უნდა იცოდნენ ამ მაგისტრატურას და დაამთავრებენ რომ ისინი უზრუნველყოფილები არიან სამუშაო ადგილებით ქართულ სამუზეუმო სივრცეში. კი ბატონო. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. შეგახსენებთ რომ თქვენ პირდაპირ ეთერში უცხერდით გადაცემას კულტურული ასპექტი, მე გახლავართ სანდრო ნონეშვილი გადაცემის ავტორი და წამყვანი. დღევანდელი ჩვენი თემა იყო ქართული სამუზეუმო სივრცე. ჩვენი სტუმარი იყო არქეოლოგი, ისტორიკოსი, დოქტორი, პროფესორი ბატონი თემურ ბიბილური, საქართველოს სამხატვრო აკადემიის თანამშრომელი და მე გემშვიდობებით შემდეგ ხუთშაბათამდე 5 საათზე ისევ დაგიბრუნდებით ეთერში გადაცემით კულტურული ასპექტი. ჩვენი სტუმარი იქნება ასევე ჩემი კოლეგა არქეოლოგი ბატონი გურამ ყიფიანი და ჩვენ გესაუბრებით უშუალოდ არქეოლოგიურ კვლევა-ძიებებზე. მინდა გავუწყოთ რომ ბატონი გურამი არის უნიკალური არქეოლოგი, იმიტომ რომ ის განათლებით არქიტექტორია და ის სულ სხვა თვალით უყურებს ამ არქეოლოგიურ გათხრებს და ხშირად ერთმანეთს არ ვეთანხმებით ხოლმე, მაგრამ ჯამში აი სადაც არქიტექტურული ნაგებობებია, ნაშთებია, იქ ძალიან რთულად არის რამოდენიმე ეპოქის ჩახლართული, ბატონი გურამი არის უცვლელი სპეციალისტი. და შემდეგ გადაცემაში გვექნება ბატონი გურამთან ერთად არქეოლოგიურ საველე კვლევა-ძიებებზე საუბარი. კარგად ვზანდებოდეთ ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.